მათე წავიყვანეთ და მოვედით სახლში. ეკლესიაში ვიყავით და ახლა უნდა გაჩვენოთ საკმეველი ვიყიდე. ამდენი ხანია მინდა მეგობრებო ვერ მოახერხე და ვიყიდე იცით რომელი ოქროსფერი როა. აბა ნახოთ. ძალიან მიყვარს საკმეველი სუნირო დაწრიალდება ხოლმე სახლში. Ai nachet, ai eseti periac. Ce este perebicari, vardis peri, sus fadas faperi, arida, sus fadas faperi se via. Ama suneha nachiri, eseti. Tres, ragața, saneviul, conda. Da, adamia schomer ragatina ira, ta magdros metat axsendeba gmerti ro eklesiashi tsavides tkhovos da ase shemdik da ki esats veubnipoti ro zogjer es gansatsdelebi ari tsamari chventvis ro sulierat ari chavkrt mego ესია გვინდა არ გვინდა მაგდროს მეტად გვახსენდება. კი, როგორ არა ისედაც გვახსოვს ღმერთი, მაგრამ როცა განსაცდელი გაქვს, როცა რაღაცა პრობლემა გაქვს, მაგდროს მეტად გახსენდება. მე დამინდოდა ეკლესიაში წასვლა თამარის გამო, რომ სანთელია მეთო და რო გამოდიხარ იქიდან, თითქოს დაფრინა, თითქოს მოგეხსნა ის რაღაცა რაც გულში გაქვს, თუნდაც ის ნერვიულობა სამსახურთან დაკავშირებითაც აქვს პრობლემები კია, სადაცნაირად არ გაამართლა თუ ძალიან უგვიანებენ ხელფასებს და ახალი თვე დაიწყო და რა ვიცი რა, თითქოს კვირა შეთხელ უნდა მისცენ, მაგრამ კვირა შეთხე კი არა, მესამე კვირა დაიწყო და უწევენ ესე და უწევენ. ხო, ცხოვრებისეული ისა კიდე, ნუ პრობლემები ყოველდღიური. ძალიან იმოქმედა კიდე იმა, რომ უკრაინაში ისევ გართულდა ეს სიტუაცია და არც დაწყნარებულა. გუშინ უყურე რაღაცა ბომბები ჩამოყარეს, მე მგონი პოლონეთში ბავშვებზე იყო ლაპარაკი, რომ როგორ აწამეს თვალწინ, როგორ დაუხრიტეს მშობლები და ნუ ერთი სიტყვით ძალიან დამიმძიმდა გუშინგული რა და მე კიდე სახში რომ ემატება ეს რაღაცა პრობლემები, ზოგჯერ ხომ ადამიანი უკვე ძალიან მაგრად გრძნობს რომ სიოშველა სჭირდება რომ გადარჩეს სულიერად და მაგდროს ხომე გახსენდება რომ აუცილებლად წახვიდე ეკლესიაში. იმ დღესაც კი ვიყავით, ნუ დღეს არა ერთი ორი დღის წინ ვიყავით. Magram aici. Magram gaxot ver vikide sakmeveli ariqo. Ara, nuis ganats sheilebota ro qeqita. Khoda es ari khome shveba. Ratsnairat ise is rogmertan mikhvite guli gadmoushalo shen gushits ilotsep, mara არავინ არ იყოს საერთოდ ეკლესიაში. რო შედიხარ ისეთი სურნელი დგა ჯერ. ხო მოგეწონა კია. ისიც გამხვიდებს. სანთლებს. აუ ამას როგორ ანთო. ნაის. ცოტათი მოეკიდა და ისეთი გაისუნიდა თქო უკვე. მაგრამ რატო?
Arunda. Aba. Ah, aranti. Mi digeți aici. Muda. Ah, ce vrei? Boli datca. Tavi dani siari khom. Ava parot da. Ar dinda metki chekhreba datso. Mhm. Boli dat khom imas nakhshis pirve. Al garatunda khom agitsi garatuna chota mere. Nakhshivits sa igeri khok. Хода магас вамбовди ра чему цвифасебо рагацнайрат минта ро гавактиурдет гавактиурдет да марто цари электресияში კი არ მივიდეთ ანუ ტირვაზე ვიაროთ ხოლმე ეხლა მაკარონი ვიყიდე. Უნდა გავაკეთო. ა ბრინჯი აღარ არის რა ცოტა აღარ მე მგონი და მომეწონა, მე მომეწონა, მაგრამ ოჯახში როიც როგორ არის, ზოგს რაღაც საჭმენი რომ მოსწონს, ზოგს არ მოსწონს. ანუ რამდენიმეი უნდა გააკეთო მაშინ და მაკარონი ხოლმე უფრო ყველას მოსწონს ძირითადად და ჯობია ხოლმე რა რომ მე რო ნერვები არ მოგეშალოს და არა თქვან რომ ეს არ მომწონს მე არ შევჭამ ეს სხვა რაღაცა მინდა ისეთი ჯობია გააკეთო რაც ყველას მოსწონს რა თქმა უნდა ეხლა ავდგებით ტონა მივალა გულმოვალა მე მათეს მოყანის როც იქნება დასაჭმენც და მოვასწრო წავედით მათუკასთან აბა თქვი ის თქმა გინდოდა. რატო გაჩვენ გაჩომდი? რატო გაჩვენ? თქვი. რა ვთქვა, აბა? აი, რისი თქმაც გინდოდა, რასაც ლაპარაკობდი, რატო გაჩვენდი? ო. სხვა რაღაზე გაუტეხო გული. მე ვამბობ, რომ პატარ-პატარა სიხარულები სიხარულები პატარ-პატარა რომელიც არსებობს ეს ყველა ცხოვრებაში არსებობს. აი ამას თუ დავინახავთ, ეს არის ბედნიერება. და ზოგჯერ ხოლმე ალბათ ადამიანი უკვე მაგას აღარ აქცევს ყურადღებას, ვერ ახედავს. და ზუსტად ეგ არის მე გულგატეხილობის მიზეზი. აბა თუ არ მეთანხმები, მითხარი ახლა. არ მეთანხმები, იმიტომ რომ სულ სხვანაირად ლაპარაკობდი, სანამ ვიდეოს ჩავთავ. და მე არ გაძლევ მაგის უფლებას ხოლმე. რომ გული გაგიტყოდეს. იქით გააკეთეს ისეთი კარგი გზაა და სანამ დანგრეული გზა იყოს ვიგით დადიოდა. თილასაც ოთხარი. სანამ დანგრეული გზა იყო, მეგობრებო, სუ დადიოდა იქით მხრიდან. ეხლა რო გააკეთეს, ეხლა დადის დანგრეულ გზაზე და მე უკუს ხომ რო ვეუბნები კაცო, რატო აკეთებ ესე? და იმაგ რო სხდები ხომ რო რაჭველია მართლა რა. მერე მიზეზი ხო გითხარ. აი ახლა გაჩვენოთ ეს გზა როგორ გააკეთეს.
აი ახა გავივლი, ცოტა შეაჩერე ერთი ოჩვინო. ნახეთ როგორი გზა გააკეთეს და ქენ გიერდათ ის დაანგრეულ გზაზე. სანამ მიყო დაანგრეული აქეთ დადიოდა. მე ჩემი მიზეზები მაქვს. რა მიზეზები გაქვს გია, ჰა? რა მიზეზები გაქვს? თავიღა შემერყა. იმ გზაზე ისე. ერთ ერთი ეს გზა ეხლა გავიგე რო იყო. ეს ბუყით რო დაკყევარ. რა მიზეზი უნდა მაგას? ეხლა საბედნიერო ცოტა ხალხია თორემ თელი სკოლა მანდედან მოდის ხოლმე და გასასვლელი და ეხა ხო შეიძლებაოდა რომ ამ გზით მოსულიყავი სადაც არის კარგი ეს არის რა ქვია და ვიცოდი თუ ესეთი ცოტა ხალხი იქნებოდა რა ვიცი იმდენ თელი 1000 კაცი მაგ გზას ჩასდებს და მაგიტო მერჩი უნდა ისე ესე წნარი ქუჩით ამოსულიყავი ეხა მალე დაუმთავრდება უკვე ორ წუთში და დაგველოდე ერთი არ წახვიდე გამოვახთ, გაიხარდება მათ ესე ხარო და გინახავს და მაგიტომ მინდა რომ დაგველოდო. წავედი, გადავედია ბა. მომავალი პარკირების სენსი. აჰო. ბავშვი მამაკანა დააყენებინე კი. მოდი დედი, მოდი. ჩემი სიხარული, წამოთი. სახეზე კალამი რატო გისვია? სახეზე კალამი რატო გისვია? მითხარი? დავიწე მინდა სახში. მითხარი, რა ხდება დედის სკოლაში? მუხლებზე არ დავდე. აბა, დილით გავაფრთხილე, მეთქი მუხლებზე არ დადგე, თეთრი შარვალი გაცვია. აი შემჭამია. მოიცა. მამისმი რა ხდება სკოლაში თქო ვეკითხებით და არაფერი. რითვის დადის მას სკოლაში? რითვის დადიხა? თუ არაფერი არ ხდება. არ შეიძლება. არ შეიძლება. აი მე. საყვარელი ხარ მათე. დავალებებს შეგიმოწმათ? ხო. ხო გქონდა ყველა დავალება? ხო. გუშინ. სიტყვები არ მაგამოგვეწერა. აი მე არა. მარა უნდა გამოგვეწერა. არ გამოგვეწერია სიტყვები დედი. როდის გამოვწერეთ? ვ-ები გამოვწერეთ მარტო. მერე? ეხა გვექნება სიტყვები ალბათ დღეს გამოსაწერი. დღეს არ გვექნება, დღეს გამოვწერეთ. ქარი არა. კარგი ამინდია. ნახეთ რამ ხელა მანქანა უჭირავს ბავშვებო. და ზახში მიეკო. მიუკრინავთ. აი გავატარე, სამი დაა. აი აქ მელოდებია. ორა საყვარელი ღარ. მომი. ვამინდორ საჭრის მეგობრებო. ნახეთ. უი, ეს ხოლოთ აქ რო დადე. ეს შეიძლება. მოვედით სახში და ეხა საჭმეს იმზადებს ბიჭი. აუ გაჩემ. ახა პური რო გამოიტანა, ნახეთ რამ ხელა პური მოიტანა, ეხლა უნდა მოაჭრას ალბათ მაგასაც ერთი ნაჭერი მამაკ ხელა რა თუ. მომიღებ ხო? რატო? ხო. მე მომწონს რო ჭრი პამინდორ, შენთვის რო სალათას იჭრი მომწონს ეგა. მომწონს და მინდა რომ ვიდეო მქონდეს მაგის. მიხარია. რა გავაკეთ? რატო არ დავდებ? სხვამ რო დაინახოს რა? არა. კაია ეგეც, ძალიან. ეგ რა არის? მარილი? ხახვი ვერი პოვე? არა გვაქვს. ვერი პოვე? არა გვაქვს. არა გვაქვს. გვექნება მე მგონი. ნახო. ხახვი გაუფრთ თქვენი და დაჭრის ახლა ამას.
იმისი ყვარულია. ყველაფერი ეხერხება. ხო დედიკო. მე გიხომაჭმევ შენ გაკეთებულ სალათას და მომიღე. ხელი გაიჭრა დედი. არა ყოფა. არა. მე ვიყარ გამოუკეთდი მეც რა ყელი სემტკივა. დამახველებს. რა? თვალები. ო, დაგეწვა უკვე, კი, ყოფა მეტი აღარ დაჭრა. საკმარისია მათე. აქ ესენი რატო დაყარე? ურევს, მაგრამ ურევს სახს, კოკაკოლაც აქ და. მორჩი? კოზი მომიტანეო, კოზი მომატაინა. უნდა მოურიო. როგორ ხარია თან ვუკეთ. მარილი დაამატე? არა ყოფა, რამდენსაც ხოლება ამიტყდა. მან არ გაჭრა, იქ გაჭერი პურიც, პურიც აქ დადე, აქ დადე პური, აქ დადე. მაგრამ კი, ამა ნელა ხა ხელი არ გაიჭრა, ფთხილი ხელი გასწია იქით მეორე ხელი. მარცხენა ხელით აჭრის. ეს დაიჭირე ესე, ეს დაიჭირე ესე, ესე მოკიდე ხელი, ეს მოკიდე ესე ხელი. ვერა? ჰა მოჭრა. ეს უნდა მოგვეცალა თავიდანვე. აი ესე მოიმზადა ბიჭმა სალათ პურიც მოიჭრა და ეხლა შეჭამს. კოცნა გამოგვიგზავნი აბა. ჩემო სიხარულე. დაგვემშვიდობე ბიჭო. არა? კარგად. კარგად. კარგად.